წარმოიდგინეთ ესეთი ექსპერიმენტი. გვაქვს ორი ტიპის მეტალი, ერთი არის სპილენძი და მეორე არის თუთია. შევერთებთ მათ გამტარ სადენებს და ჩაუშვებთ რაღაც ელექტროლიტში, ამ შემთხვევაში ეს არის ძმარი. თუ დაუკვირდებით, დავინახავთ რომ თუთიაზე ბუშტები წარმოიქმნება, მაგრამ არა სპილენძზე. ამ ხრი განსხვავებას ხედავთ ამ ორ მეტალს შორის. აი გამონ როგორც კი შევაერთებთ სადენებს ერთმანეთთან რაღაცა იცვლება. ერთზოთ პატარა ბუშტები წარმოიქმნება ახლა უკვე სპილენძზე და თუთიაზე აღარ. თთიასგან მოაქვს რაღაცნაირად ამ სადენს გარკვეული სიიდი და აგროვებს ამას სპილენძზე. აღმოჩნდა რომ ეს არის ელექტროული მუხტის მოზრაობა, რომელიც სადენის შეერთების გამო ხდება. ანუ წრედი იკვრება. მიღებული შედეგი შეგვიძლია შევადაროთ მუხტების დისბალანსს ან ელექტროულ წნევას metalებს შორის, რაც განხsudoდა სტატიკური ელექტროლი ექსპერიმენტებიდან, სადაც განმუხტვა პრაქტიკულად მომენტალურად ხდება. სადღაც მე-18 საუკუნის ბოლოსკენ ალესან드로 ვოლტა იკვლევდა სისტემებს, სადაც ასეთი წურჭელი და metalები ერთმანეთზე იყო გადაერთებული, ანუ ბევრი asset elementish edioda ert dit sistemashis rats izwoda mukhtis denadobis gazrdas sadenemshi da 1800-isqen man kide upro gaamartiva es sistema moashora khila tu jurjeli da, si da amdeni elektroliti da tkva rom sakmaris iaris mkondes monetebi tutiis da spilenzis da matshoris moatavso ubralot ert kwari grublisebri massala romelits sheinarchuneb sakmaris raodenoba sitxes და მაშინ თუ სწორი თანმიმდევრობით მოათავსებ ამ ელემენტებს ერთმანეთზე, როგორც ჩანს ვიდეოში, ან თუ შევინარჩუნებ ამ კანონზომიერებას, მიიღებ სუეტს, რომელიც ეფექტურად ზუსტად იმავე საქმეს შეასრულებს, რასაც აკეთებდა მანამდე არსებული სისტემა. და ამას ჩვენ დღეს უწოდებთ ვოლტას სუეტს, რაც პირველი ბატარეა, რომელიც უწყვეტ დენანდობას გვვაძლევდა მუხტის სადენებში, პრაქტიკულად დენს იძლევდა. რაც უფრო გაიზردებოდა ესsweti და რაც უფრო მეტი იქნებოდა ერთმანეთთან შეერთებული, მით უფრო გაიზردებოდა ეს ელექტროული წნევა, რომელსაც დღეს ჩვენ დაბას უწოდებთ. და თუ ბოლოები ამ ბატარეის ერთმანეთს მიوادეთ, მაშინ დავინახავთ, რომ რაღაც ნაპერწკალი წარმოიქმნება. თავიდან მაინცდა მაინც არ არსებობდა იდეები მის შესახებ, თუ როგორ შეიძლება დამოყენება დენის убрадут чанда раз갖 наперцклеби да буштеби ert-erti pirveli rats moyfikres ipo ertkvari telegrafi romelits am bushtebis mešveobits tsarnokmnes anu bushtebi sheesabamemebo da asoebs magram amistvis 26 sva da sva shekruli tsredi ipo sajiroda da dapuznebul iqo imaze rom am bushtebis tsarnokmna shorsat sheizlebo da ubraud grzelis adenebis gamoqenebit magram mooxerxebeli sistema iqo da amiton no es sistema ar gamoqenebiat maits da maits aktivrat ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება და ძალიან დიდი სიახლე გამოჩნდა 1819 წელს, რაც აღმოაჩინეს, რომ თუსადენს შეუერთებე ბატარეას და თან გავატარებ ახლოს კომპასთან, მაშინაცადენის მეორე ბოლო როგორស្კი შეეხება ბატარეას, კომპასი ეგრევე დაიწფეს რიელს კომპასის ისარი ყოველგვარი ხილული ძალის მოქმედების გარეშე დაიწყებს ბრუნვას. გაჩნდა ეჭვი, რომ სადენი უნდა ატარებდეს მაგნიტურველს, ან უნდაქმნიდეს დროებით მაგნიტურველს, რაც მასში დენი გაივლიდა. ჩატარდა ექსპერიმენტები, რომ დაედგინათ როგორი იქნებოდა მიმართულება ამ მაგნიტურიველის. თავიდან თვლიდნენ, რომ იქნებოდა პარალელური ან რადიალურად გარეთ გამოვიდოდა სადენიდან, როგორც მაგალითად, სიტბუაკეტებს. აგრამ აღმოჩნდა საბოლოოდ რომ მაგნიტური ველის მიმართულება არის 사დენის გარშემო. აქედან გამაკეთდა დასკვნა რომ თუ اویღებთ შეკრულ 사დენს, წრიულად დახრულ შეკრულ 사დენს, მაშინ მაგნიტური ველი რომელიც აгиზრება asset 사დენში დენის კატარებისას განჯლოს აი ამ წредს და გარედანს შემოულეს. А съжикино първели гаунометри, რომელიც იყო უბრალოდ დახვეული სადენი, რომელიც შუაშიც მოთავსებული იყო კომპასი და რომელიც მიზანიც იყო აღმოეჩინა და გაეზომა ელექტროული ნაკადი ანუ დენი. როცა გაატარებდნენ ამ სადენებში ელექტროული ნაკადს, ანუ დენს, მაშინ განჭოლავდა ამ დახვეულ სადენს. მაგნიტური ველი როგორც ეს ვთქვით და კომპასი რომელზეც მოქმედი ძალები ორი მხარეს დაბალანსებული იქნებოდა. მიმრთული იქნებოდა ამ ძალების მართობულად, რაც უფრო ძლიერი იქნებოდა ელექტროლიდენი, მით უფრო გადაიხრებოდა ეს კომპასი. 1824 წელს ვილიამ სტურგონმა კიდევ უფრო უკეთესი გზა აღმოაჩინა მაგნიტური ველი შეაქნნა და წერდო როგორ უნდა გავაძლიეროთ წარმოქმნილი მაგნიტური ველი. უბრალოდ უნდა დავახვიოთ სადენი მეტალს და ამ შემთხვევაში გაცილებით უფრო უკეთ ნარჩუნდება და იქვნება მაგნიტურიველი როგორც ჩანს მეტალი უკეთესი გარემოა მაგალითად რკინა უკეთესი გარემოა მაგნიტურიველის შეაქმნელად და თუ საკმარისად ბევრჯერ დაახვევთ ამ მეტალს სადენს მაშინ შეიძლება 1000ჯერაც კი გავზარდოთ წარმოქმნილი მაგნიტურიველი და ეს არის ჩვენი ელექტრომაგნიტი ანუ უცებ შესაძლებელი გახდა რომ შეგვეკვნა მაგნიტურიველები რომლებიც გაცილებით უფრო დიდი სიზუსტით და ზalit გაამოძრავებდნენ კომპასის ისარს сакомориса дид манзилზე დაშორებითაც რომელსაც მოახერხებდნენ უბრალოდ სწორი სადენის გამოყენებით. ძველად წერილის გაგზავნა იყო ინფორმაციის მიწოდების გზა, ანუ წერილი პრაქტიკულად იყო ინფორმაციის ტოფასი. და შესაბამისად, ითვლებოდა რომ ის უფრო სწრაფად და ეფექტად მოახერხებდა მესიჯის გადაცემას, ანუ რეალურად ასოების გადაცემას. ის იქნებოდა უფრო ეფექტური ინფორმაციის მიმოცვლაში. და შესაბამისად ოქროს საბადოელო და იმას ვინც მოახერხებდა პირველად ყველა ზეეფექტური სისტემის შემოშავებას.